დედა რა დაღლილი ვარ. დედა რა გადაზიზილი ვარ. ვაიმე, ისეთ ასაცუთხასიათზე ვარ. ისე მტკივა ფეხები, გეგონება გირები მაქვს დაკიდებული. ისე ვარ, გეგონება, რა ვიცი, რა ვთქვა რა, არ ვიცი რა, ჯერა ხო ისედაც ამხელა ქვეყნის ისა მაქვს, რა ქვია, დარდი და ვარამი მაქვს, რო ქვეყანა ამ დღეშია და უფრო სწორად ყანა, თორე ქვესადღა ვართ. ხო და ძალიან გემედრები, დამიბრუნეთ ხალხო ჩემი ვალები, რა ვერ მომიტანე, ნაზო, 11 ლარი. მაშინა 11 წლავად შეკაიქალო 2 კილო ხორცს ვიყიდი და ახლა ვიყიდი 3 გრამს. ვერ რჩება ვერც ავიყიდო, ვერ გეტყვით. გაჩნია რის ხორცს ყიდულობ, ავარია თუ იყიდე შეიძლება. ძალიან გევედრები დაო. ხო? არ იმწერე ახლა ისე დაიხოს. მერე უკვე სახელგვარებზე გადავდივარ, მე სხვა გზა ვერ დამიტოვეთ. მერე ისა გამახსენდა, ვერცხლის ვალებს აი რო წერენ ხოლმე ხალხო, ყველაფრის ვალე გამიგია, მაგრამ ვერცხლეული ხალხო ვალით არ უნდა იყიდო, თუ არა გაქვს ხო, ვაფშეც არ დაიკიდო ყელზე არაფერი. მერე დაიცად მე სადა ვარ ხალხო, პირველად გამიგე რომ ზონზების ვალების ყოფილა. მე გამიგია, ხო რაღაც გამიგია, ეგ არ გამიგია. ხო. მერე შოკა, იქითა უბნელი რო ხარ, ვაიმე შენ უცბები არ დაგაგლიჯო, ბღუჯა და აი ეს არ გაყარო სახეში, ხო? აჰა, მე ქალი არ ვიყო, თუ გინდა გასკდეს მიტა და ჩამიტანოს ძირში. დამიბრუნე ჩემი 7 ლარი, რო წაიღე რაღაცა და მოგაკლდა. დამიბრუნე, თორე აი ეგ დაგხვდები, ხო და სულ ტანგოს ცეკვით გამოგართმევ, იცოდე ჯიბიდან და ჩავილაგებ ჯიბეებში. მერე გავაგრძელებ. დაბლა ჩასახვევში რო ცხოვრობ. რქები რო გაქვს ამოსული და დაადგი ქმარ 7 რქა. არ მინდა ახლა სახელი თქვა. გაქანდა ქალი. ახლა როგორ არ თქვა მაგისა სახელი, გამაკლია. დამიბრუნე ჩემი გზეტა ხუთიანი და ნოლიანი, ანუ 50 ლარი. როგორ აგძინავს ღამე შეუნამუსო ქალო, შე პირწავარძნილო ქალო, შე რა არის კიდე გოგო? უნამუსო ვთქვი, შე რა არის კიდე გოგო? ხო, რა საერთოდ ვიცახე, რაღაცა. ხო? თორე ჩამოვრეკავ ყველა შენ შეყვარებულთან, ხო და იმათ უნდა წამართო თითოს 50 ლარი. ხო? მაგრამ ნომერი საიდან გავიგო? გავიგებ, კალას ამეტყვი და ყველაფერს გამირკვევს. დამიბრუნეთ ვალები ხალხო. უფალო, ეგეთი არ მერე გამიგე, დამიბრუნეთ ვალები. ხო არის რომ არ დამიბრუნოთ, დამიბრუნეთ. ელოდები ჩუქა რომ აღარ მინდა, მინდა. თუ მაღალ ჭკუიდან უკვე გადამიყვან. ხალხო, რა მშოკავს იცით? ვალს არ იძულებული ვარ მოვითხოვო და რა შეგჭირდება რომ მეტყვია ხოლმე? რა ვიცი, უნდა დავხიო და მივაყოლო იმას, რა ქვია, ვინეგრეტს. მე ეგეთი არაფერი გამიგია. ხალხო, ჩემ ფულზე მეკითხები რა შეგჭირდებაო? აი რა, არ ვიცი რა, არ ვიცი..